მიუნიციპალიტეტის საქმეზე მუშაობთ. ერთ-ერთი ყოფილი ბენეფიციარის ინტერესებს ვიცავთ. საგამოძიებო ორგანოს წინაშე გამოძიება მიმდინარეობს. გამოძიება მიმდინარეობს ის სამართლის კოდექსის 26 მუხლის საფუძველზე, რაც ძალადობას გულისხმობს. ამ ეტაპზე, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ბენეფიციართა უმრავლესობას დატოვებული აქვს უკვე კარგახანია პანსიონატი, მხოლოდ რამდენიმე ბენეფიციარი იმყოფება, თუმცა ესეც არ არის ზუსტი ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ არ გვქონია ესე უშუალოდ იმ ბენეფიციარებთან მუშაობის შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ მანამ სანამ გამოძიება მიმდინარეობს, მით უმეტეს ამ საქმეზე მიღებული არის დროებითი ღონისძიება, მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ბენეფიციარმა დატოვოს პანსიონატი და მას შემდეგ, რაც ვთქვათ, შესაბამისი უწყებები გამოძიების შემდგომ იღებენ, გახდება გამოძიების მონაცემები საჯარო, შემდგომ იქნეს შესაბამისი გადაწყვეტილებები მიღებული. რაც შეეხება გამოძიებას, ამ ეტაპზე გამოძიება მიმდინარეობს.